სამშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. Საპროტესტო აქცია ნაბადის უბანში მოსახლეობა ავარიული გზის შეკეთებას მოითხოვს. Მათი განცხადებით ამ ქუჩაზე აქცია არაერთხელ მოეწყო, მაგრამ პრობლემა ისევ მოუგვარებელია. Მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას საკითხი დაინტერესებისაკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი საპროტესტო აქციების მოწყობას ისევ გააგრძელებენ. Ფოთში სამეგრელოს ქუჩაზე მდებარე ნომერ 8 და ნომერ 10 საცხოვრებელი კორპუსების ბინადრებმა დღეს საპროტესტო აქცია მოაწყვეს და ქუჩა გადაკეტეს. Მოსახლეობა მძიმე წონიანი მანქანების გადაადგილებას აპროტესტებდა. Მათი განცხადებით სამეგრელოს ქუჩის ეს მონაკვეთი ავარიულია და რეაბილიტაცია საჭიროებს. ისინი ამბობენ, რომ ტვერის გამოსუნთქვა უჭირდა ფანჯრების გაღებასაც ვერ ახერხებენ. მიმდინარე წელს ეს მათ მიერ მოწყობილი მეოთხე საპროტესტო აქცია. ეს მანქანები დადის გზასასწაულია. Თვითონ მაგენსაც ეშინიათ სიარულის, რადგან ქვეყნის იამებია. ხო და ჩვენც ისეთ მდგომარეობაში ვართ, გამოსვლის საშუალება არ გვაქვს, ფანჯრები გავაღოთ იმის საშუალება არ გვაქვს. ჰაერი არ ვისუნთქოთ? არავითარი შედეგები არ მოყოლია, შვილო ადრეც მოვაღწევთ. ქუჩები ჩასკდა, სოკარმა ამოჭრა ეს ქუჩა, გაზი რო გაიყვანენ. Მივესალმები გაზის გაყვანას, მაგრამ გზის ხარჯზე არა, რა თქმა უნდა. Უნდა ამოვებსო ეს სოკარს, ამოვასო მიწით, მაგრამ ეს მიწა მთლიანად ჩაიდანა ამ ლატოკში, იმან რა ქვიან, წვიმამ და მანქანის მოძრაობამ. ჩასკდა მიწები, არ იქნა, არ გაკეთდა და დაგვირდნენ. ეს არის მეოთხე აქცია, რას ჩვენ მოვაწყვეთ. დაგვირდნენ, რომ გაკეთდება, მაგრამ დღესდღეობით არაფერი არ გაკეთებულა. სავალი ნაწილი, ხიდის ქვეშ, ეხლანდელი. Სადაც ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ, არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ვითხოვთ, რომ ქალაქის მერიამ დაგვეხმაროს და გაარემონტონ და გააკეთონ, სანამ მოხდება ცუდი რაიმე. ჩვენ ადრე კიდე აქ გადავკეთეთ გზა და იყო მერი მოსული. და უთხარეთ ჩვენი ეს გაჭირება ყველაფერი აქ 24 საათი მოძრაობს ტრაილერები. საერთოდ ახლა ამ მომენტში არა გემი რაღაც, ორი 24 საათი ტრაილერი მოძრაობს. აქ არის ძალიან დიდი მტვერი. ხმაურზე ხო ლაპარაკი არა, აი ბინა ზანზარებს. საერთოდ ხალხს არა აქვს ძილი რა. და ამას ოთავი დავალებოთ, საერთოდ სარეც ვერფენენ ქალები გარეთ. ქუჩაზე მოძრაობა მხოლოდ მას შემდეგ აღდგა, რაც ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენლობა საკითხის დასარეგულირებლად ერთკვირიანი ვადა ითხოვეს. გაზისმილი გაიყვანა სოკარმა, ამდენად ეს დაზიანებული მიწისაფარი, ასფალტის საფარი მისი გასაკეთებელი. დღეს მილის მოლაპარაკება სოკართან ამ თემაზე და ალბათ დროში თვითონ ისინი გადაწყვეტავენ. მე მინდა შევხვდი ახლა ყველა იმ შეპესების ხელმძღვანელს, რომელსაც აქვს ნავსადგურთან ურთიერთობა, რომელიც ტრანსპორტის მოძრაობს ამ გზაზე და იყიდებენ ამ გზას. მინდა ვთხოვ მათ დახმარება და ვფიქრობ, რომ ერთ კვირაში რაღაც გადაწყვეტლებას მივიღებთ. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში სამეგრელოს ქუჩის ბინადრები ცენტრალური მაგისტრალის ბლოკირებით იმუქრებიან. Ქალაქში ევროკავშირისა და თვითმმართველობის თანადაფინანსებით მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების რეგიონალური საკომუნიკაციო ოფისი ფუნქციონირებს. დღეს პროექტის ფარგლებში ფოთის აგრარულ ბაზარში ლენტეხისა და ცაგერის თაფლის პრეზენტაცია შედგა. ფოთში მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების რეგიონალური საკომუნიკაციო ოფისი ივლისის თვიდან ფუნქციონირებს. პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. თანადამფინანსებელია ფოთის თვითმმართველობა. პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს მონაცემთა ბაზის შექმნა, სადაც რეგისტრირდება მცირე და საშუალო მეწარმეები, ასევე კერძო მომხმარებლები. პროექტის ფარგლებში დღეს ფოთის აგრარულ ბაზარში ლენტეხისა და ცაგერის თაფლის პრეზენტაცია შედგა. რიგით მოქალაქეებს საშუალება ჰქონდათ თაფლი დაეგემოვნებინათ. ყველა მათგანი დავამეგემოვნე 7-დან 12-ის ჩათვლით და განსაკუთრებით მომეწონა პირველი ორი, მე-7 და მე-8 ნომერი, რომელსაც აწერია. ყველა ძალიან გემრიელია ესე, მაგრამ მე განსაკუთრებით ესენი მომეწონა. ამ ეტაპზე მისასალმებელია, რომ ჩვენს ბაზარზე გამოჩნდა ლენტეხისა და ცაგერის ნატურალური თაფლი და მე მინდა აქვე დავამატო ის, რომ მე ვიყავი ამ პროექტში თანამონაწილე და ვნახე, რომ ყველაზე დიდი მოწონება დაიმსახურა 7 და 8 ნომერ თაფლმა, ანუ მათ მიენიჭათ ნუმერაცია და ეს არ იქნება ერთღიანი აქცია. მე მოქალაქეებს ჩვენ, ანუ პროექტის ხელმძღვანელებთან ერთად პირდებით, რომ კვირაში აუცილებლად იქნება ერთი დღე, სადაც გაიყიდება ნატურალური პროდუქცია. პროექტის ფარგლებში შექმნილია საიტი, რომელიც ტესტურ რეჟიმში მუშაობს. agromarketplace.org ამ საიტზე დარეგისტრირებული მომხმარებლები და მიმწოდებლები პირდაპირ კომუნიკაციას დაამყარებენ ერთმანეთთან.
ჩვენი შექმნის დღიდან დღემდე გავაკეთეთ ბენეფიციარების ბაზირება, რომელიც მუშავდება ახალი პროგრამა გვერდი, რომელშიც იქნება შეყვანილი ყველა ბენეფიციარი, აღირიცხება და მოხდება ჩვენი ჰაბის მეშვეობით დაკავშირება მცირე მეწარმეებსა და ანუ ჩვენ მეწარმეებსა და თემის მეწარმეებს შორის ურთიერთობის დალაგებას. პროექტის მიზანია მაღალმთიან და შავიზღვისპირა რეგიონების ერთმანეთთან დაკავშირება. აღნიშნული პროექტი 17 თვიანია. ორგანიზაციის წევრები ამბობენ, რომ წარმატებულად განხორციელების შემთხვევაში დონორი ორგანიზაცია მის გაგრძელებას გეგმავს, სადაც ფოთის აბს ბიზნეს ერთეულად განვითარების პერსპექტივა აქვს. ალიანსი ოქროს საწმისის მორიგ საქველმოქმედო აქციას გეგმავს. ამჯერად მათი ინიციატივით მოქალაქეებს უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდებათ. 19-20 ოქტომბერს ფოთს დედაქალაქიდან მაღალ კვალიფიციური ექიმების ჯგუფი ეწევა 25 მედიკოსის შემადგენლობით. ორი დღის მანძილზე ისინი ფოთის ადგილობრივ მოსახლეობას უფასო სამედიცინო გამოკვლევებს ჩაუტარებენ. მოქალაქეების მიღება ყოფილი სამხედრო კომისარიატის წინ ლოლუას 8 ნომერში დილის 10 საათიდან საღამოს 12 საათამდე იწარმოებს. მოქალაქეთა რეგისტრაცია ხვალიდან იწყება. საქველმოქმედო აქცია არასამთავრობო ორგანიზაცია ალიანსი ოქროს საწმისის ორგანიზებით ეწევა. აქციის ფინანსური მხარდამჭერია ბიზნესმენი ნოდარ კორსანტია. ალიანსი ოქროს საწმისის თავმჯდომარის თია ბელქანიას განცხადებით, მედიკოსთა ჯგუფში სხვადასხვა პროფილის სპეციალისტები შედიან. მათ შორის იქნება აუდიოლოგიც, რომელიც სმენა დაქვეითებულ პაციენტებს გაუწევს კონსულტაციას. ბელქანიას ინფორმაციით, უფასო გამოკვლევების ფარგლებში სმენა დაქვეითებულ პაციენტებს ორთვიანი მკურნალობის შემდეგ სპეციალური მოსასმენი აპარატები გადაეცემათ. სახურეობაც ასეთი იქნება, ანუ ქირურგი, დერმატოლოგი, ლაბორანტი, ეხოსკოპისტი, გულის კარდიოგრამა, პედიატრი, ოფთალმოლოგი, ყელყურის ექიმი, აგრეთვე ნერვოპათოლოგი და იქნება ფსიქოლოგის ტრეინინგებიც და ასევე ინდივიდუალური კონსულტაციებიც და რაც შეეხება კიდე ერთი ყველაზე საინტერესო პროგრამა, რაც ახლავს ამ ჩვენ სამედიცინო პროგრამას, ის არის, რომ გეგმავ ჩამოვიყვანოთ აუდიოლოგი, რომელიც გასინჯავს პაციენტს, რომელთაც აქვთ სმენა დაქვეითებული და მე მინდა, რომ ასეთ ადამიანებმა რაც შეიძლება სწრაფად შემოიტანონ ჩვენთან განაცხადი, რათა მოვახტინოთ მათი აღრიცხვა. არასამთავრობო ორგანიზაცია ალიანსი ოქროს საწმისი მსგავსი აქციების გამართვას მომავალშიც გეგმავს. ეს იყო ჩემს ხალთარსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე შეგახსენებთ, რომ ზუსტად 8 საათზე ეთერში გავა ток-შოუ თემა. დღევანდელი გადაცემის სტუმრები პოლიტიკური პარტიების ფოთის ორგანიზაციის ლიდერები იქნებიან. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით მშვიდობიან უქმე დღეებს გისურვებთ. ნახვამდის.